გამარჯობა. მე მოვედიარ ჩემი სურვილი არავითარიზე ძოლა არ მქონია არავის მხრიდან კიდევ ერთ ხელ მიორებ და კიდე მინდა ის დავაფიქსირო იმდენ რაც მინდოდა მიფიქსირებია ბრიფინგზე ბაჩო ახალაიასთან მე არანაირი შეხება არ მაქვს არ შეიძლება ადამიანმა რომელიც წამოყენეს ჩემს მიმართ წამებაზე არ შეიძლება იქ ადამიანმა უბრალოდ იმ შემთხვევაში დაინახოს თუ ვინ ურტყამს და შესაბამისად მე ბაჩო ახალაია თვალით არ მინახია იმ დღეს და არ ვიცი საერთო წარმოდგენა არ მაქვს ვინ ირტყამდა სპეცნაზი რო იყო ეს ვიცი თვალების ზევითაც არ ამიწევია ესეთი სიტუაცია იყო მინდა გითხრათ და ბაჩო ახალ სულ არ მაინტერესებს მე არც ბაჩო ახალია და არც მისი ბრალდები მე ერთადერთი ის მაინტერესებს თუ ჩემი მსვლელობა გამოიზიონ და ვიცოდე ვინ არის ჩემი მსვლელობა მე დავა